საუკეთესო სურვილებით ადამიანებით ეთერშია რეკორდ კლუბი საღამოშვიდობისა. 1993 წელს იაპონურმა კომპანიამ Nippon Denso-მ გამოუშვა პირველი მსუბუქი ავტომობილის Toyota's Mini მოდელით. მინიატურულ ავტომობილს ელექტრომოტორი ჰქონდა, მისი სიგრძე 4.785 მმ, ხოლო სიგანე 1.736 მმ იყო. მართალია ჩვენი კლუბის სტუმარი მინი ავტომობილებს არ აკეთებს, მაგრამ მას მინიატურული საგნების ძერწვა შეუძლია. ალეკო ამაზაშვილი, ქალაქი თბილისი, დაიბადა 1990 წელს. მე ვარ ალეკო ამაზაშვილი. შემილია პლასტელინით გამოძერწო ცხოველები, მანქანები, თვითმფრინავები და ბევრი სხვა. ჩვენი რეკორდსმენი ყველაზე პატარა ცხოველებს ძერწავს. მინიატურული საგნები ასანთის კოლობზე გაცილებით პატარაა. ცხოველის ფორმა და ყველა დეტალი ზუსტად არის გადმოცემული. საკუთარი ნაძერწებით უყვარს სიურპრიზების კეთება. მომავალ პატარა მოქანდაკეს უფროსი თაობისგან განსხვავებით ჩაფიქრებული აქვს ცხენზე ამხედრებული მეფეების ნაცვლად ქალაქის ცენტრში ლომის დიდი ქანდაკება დადგას. ა თუ კარგი გავაკეთე, შეიძლება ბევრი გადამიხადო. მუშაობის დროს ხმარობ ნემს, დანას. მეცა დანარჩენს ხელით წერწო. გინესის წიგნში ყველაზე პატარა ჩოგბურთელა 15 წლის გოგო და 17 წლის ბიჭია შეყვანილი. ჩვენი კლუბის შემდეგი სტუმარი 3 წლის კოკო უკვე თამაშობს ჩოგბურთს. თემურ კორინთელი, ქალაქი თბილისი, დაიბადა 1995 წელს. პატარა რეკორდსმენი, ანუ როგორც მას ეძახიან, კოკო ჩოგბურთს მარცხენა ხელით თამაშობს. ის წლის და 5 თვის იყო, როცა ფეხი აიდგა, ხოლო წლის და 7 თვიდან ჩოგბურთის თამაში დაიწყო. დედის და მამის ნაცვლად პირველად გოლბახ, ანუ გოლის გატანა თქვა. თამაში კი სპორტული ჩოგანის ნაცვლად ქაფგირით და კაკლით ისწავლა. დღეს კი მისი შესაძლებლობა თავისი ასაკის ფარგლებს ცილდება. 3 წლის კოკო ჩოგბურთის დიდ მოედანს დიდ სცენას ეძახის. ცოტა მორცხვი და ჭირვეული მხოლოდ მაშინ მოგენდობათ, როცა დიდ სცენას უხსენებთ. ორად უჭირავს ჩოგანი, უბრალოდ ცოტა ახლოს უჭირავს, იმით რომ ძიმია მაგისთვის, იმით რომ პატარაა ხო ეს ბავშვი. დიდი ჩოგანი კონდა ეგლიაში ამოიდებდა ახეთ ამ ხრიდან უტყავს. მე და მე თვითონ ჩოგანი, პატარა ჩოგანი რომ მოუტანეთ და მისეს უკეთ ჩოგას რომ მოერია სალი ხელით. უკვე არ თავს, მაინც თავისებურად არ თავს. მარცხენა ხელი თამაში თვითონ უკვე პლუსი. ადამიანის უჩვეულო შესაძლებლობა უჩვეულო მახსოვრობა ითმება. რთული ამოცანების რიცხვების, საქმიანი დოკუმენტაციების და ასე შემდეგ. ჯორჯ პარკერ ბიდერმა წერაკითხვა 10 წლის ასაკში ისწავლა, მაგრამ უკვე ამ დროისათვის მას შეეძლო ნებისმიერი 53 რიცხვი დაემახსოვრებინა. ისიც მხოლოდ ერთხელ წაკითხული და გაემეორებინა 1 საათის შემდეგ. მას შეეძლო 6 წუთში გაემრავლებინა 257,689,435 356,865,649-ზე. ჩვენი შემდეგი სტუმარი უჩვეულო შესაძლებლობით გამოირჩევა. ნია ჯაშიაშვილი, ქალაქი თბილისი, დაიბადა 1992 წელს. წერს სარკისებურად. მე შემიძლია სარკისებურად წერ. ჩვენს მომდევნო სტუმარს კი ეს შეუძლია. მარიამ რეხუიაშვილი, ქალაქი მცხეთა, დაიბადა 1991 წელს. ექსკლუზივი. მე ვარ მარიამ რეხუიაშვილი, 7 წლის.
სოფლიოში დღემდე ყველაზე წარმატებულ ჯგუფად ბიტლზი ითვლება, რომელმაც სხვა ჯგუფებთან შედარებით ყველაზე მეტი ჩანაწერი გაყიდა, დაახლოებით 1 მილიარდზე მეტი. ბიტლზებთან სახის შედარება ქართული ჯგუფისთვის დიდი პატივი იქნება, თუმცა საქართველოს მასშტაბით ახალი სახით წარდგენილი სახე რეკორდული რაოდენობით იზიდავს თინეიჯერებს და ყველაზე წარმატებულ ჯგუფად ითვლება. სახე დაიბადა 5-6 წლის წინ. ვერტმფრენის ყველაზე პატარა მოდელი, სიგრძე 24 მმ-ია, სიმაღლე 8 მმ. აქვს პატარა ძრავა და 13 მმ სიგრძის ჭანჭიკი. ვერტმფრენს შეუძლია 130 მმ სიმაღლეზე იფრინოს. გინესის წიგნში ყველაზე პოპულარულ ჯგუფად Spice Girls-ია შესული. ეს ვარიაცია თემაზე სადილი ბალახზე 1961 წელს პიკასომ დახატა. თავისი ცხოვრების მანძილზე მან არანაკლებ 157,000 ხელოვნების ნიმუში შექმნა. ის გინესის წიგნში ყველაზე ნაყოფიერ მხატვრად არის შესული. 1997 წლის 9 მაისს პიკასოს ნამუშევრები 3,579-ჯერ გაყიდეს. კონფედერაციის ხიდი, რომელიც პრინც ედუარდს კანადის მიწასთან აკავშირებს, 44 ხიდის მალისაგან შედგება, რომლის სიგრძე 250 მეტრია. ხიდი ისე იყო პროექტირებული, რომ საუკუნე უნდა გაეძლო. მისი ტალღისებური ზედაპირი მძღოლებს მოდუნების საშუალებას არაძლევს. ამერიკელმა გრედ რიდმა გამოიგონა მსოფლიოში ყველაზე გრძელი მოტოციკლეტი, რომლის სიგრძე 4,57 მეტრია და 225 კილოგრამს იწონის. ბილი ლეონი და ბენი ლოიდი 349 კილოგრამს იწონიან. თითოეულის წელის ზომა 2,13 მეტრია. ვინც იშვიათ ძალასხმობს ან უნიკალური კოლექციის პატრონია, ან ექსცენტრულობით გამოირჩევა, აუცილებლად დაგვიკავშირდეს. თქვენ შესახებ გაიგებენ არა მარტო გადაცემის, არამედ გაზეთ მაესტროს საშუალებითაც. დაბოლოს, არ დაგავიწყდეთ რეკორდ კლუბი, თქვენი გულშემატკივარია და გელით.